სოფელ მანდაეთში ეს ამბულატორია შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური უზრუნველყოფის სამინისტროს მიერ სოფლის ექიმის პროგრამის ფარგლებში აშენდა და მისი ინვენტარით აღჭურვაც მოხდა. ინვენტარი მანდაეთის ამბულატორიას ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა გამგეობის სხვადასხვა სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად გადასცა. მივიღეთ ახლა შესაბამისი ინვენტარი და ტექნიკური აღჭურვილობა იმისათვის, რომ გამართული იყოს თავიდან ბოლომდე ეს ამბულატორია და შესაბამისად უკვე ექიმს მიეცეს ნორმალური მუშაობის საშუალება. Да, მე მიფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჯანდაცვის კუთხით ამოსახლეობის ვინაიდან ხშირად ვერ ახერხებენ ქალაქში და ქალაქის ცენტრში ჩამოგზავნებას, ამიტომ შესაბამისად პირველადი დახმარებები უკვე გაწეული იქნება მათ ადგილზე. ყველა სოფელში ჭირდება საერთოდ ეს ამბულატორიული ცენტრი და განსაკუთრებით სოფლის ექიმი, რომელიც ლიანობაში პრობლემური არის ეს საკითხი და სახელმწიფო უკვე ჩართულია და ეტაპობრივად ეს ყველაფერი დარეგულირდება. რა თქმა უნდა, თუ ყველა სოფელში იქნება განთავსებული ეს ყველასთვის ხელმისაწვდომი და უკეთესი იქნება, მაგრამ პირველად განსაკუთრებით იქ სადაც უჭირთ ადამიანებს და არ არის ამის საშუალება, აქცენტი უნდა გავაკეთოთ ზუსტად ამ მიმართულებით და მომავალშიც რა თქმა უნდა უნდა ვიზრუნოთ იმ მიმართულებით წავიდეთ, რომ კი არსებობს ესეთი რეალური პრობლემა და მოსახლეობას მართლაც ამ კუთხით ძალიან უჭირს, არა მარტო სოფელ მანდაეთს, არამედ სხვა სოფლებსაც დავეხმაროთ და მოუჩინოთ ამ კუთხით ჩვენ დახმარება. პაციენტის გასასინჯი ტახტი, მედიკამენტების კარა და ელექტროკარდიოგრაფის სტერილიზაციის აპარატი, სასორი, ეს სამედიცინო ინვენტარის ნაწილთა ჩამონათვალია. მანდაეთის ამბულატორიამ სულ 39 ერთეული სამედიცინო და საოფისე ინვენტარი მიიღო. განმგებამ დააფინანსა ტრანსპორტირება აღჭურვილობის და საოფისე ინვენტარის ჩამოტანისთვის ტრანსპორტირება და დღეს ჩამოვიტანეთ ჩვენ, მე პირადად გავხდით ჯანდაცვის სამინისტროში და ჯანდაცვის სამინისტრომ გადაწყვიტა გადასცა ეს ყველაფერი თვითონ ამბულატორიის შენობა და მისი აღჭურვილობა გადასცა ჭიათურის მუნიციპალიტეტს. ადგილობრივი გამგეობის ეკონომიკის სამსახურმა და აიყვანოს თავის ბალანსზე კლიანად ეს აღჭურვილობა და გასუმზგებელი გახდება თავისთავად. დაზიანდება აღჭურვილობა, წყობრიდან გამოვა რაღაც ამაზე პასუხისმგებელი ხდება თავისთავად გამგეობა. მანდაეთის ტერიტორიულ ორგანოში 5 სოფელი შედის, კომთა რაოდენობა სულ 987-ია, სოფელ მანდაეთში კი 555. მოსახლეობას უჭირს გადაადგილება, რომ წავიდნენ რაიონში პირველადი მოხმარების სამედიცინო დახმარებისათვის. ამბულატორია არის წემლოვანაში, მაგრამ ეს ხელმიუწვდომელია, რომ ვთქვათ, მეჩხეთურელი და კვილარელი მოსახლეობისათვის. იმათვის მიზანშეწონილიყო, რომ ცენტრში ყოფილიყო ამბულატორია და მოხარულია ხალხიც მოითხოვდა, კარგია რომ გაიხსნა ამბულატორია. ადგილობრივი ხელისუფლების განცხადებით აღნიშნული პროგრამა გაგრძელდება, თუმცა როდის და რომელი სოფელი იქნება შემდეგი ჯერჯერობით უცნობია.